ბავშვობიდან მომდევს რა ვქნამ, მაგრად მიყვარს თბილი ბეზე. დამზახოდნენ მაშინ შეჭამ, როცა ავა ვირხეზე. როცა მინდა მოვკლა სევდა, უცრემლებოდ ჩუმად ვტირი, მესმის მაშინ მოგეშვება, როცა ხეზე ავა ვირი. თუ გავავი ქალთან საქმე და მომანდოს მინდა გავა, ამბობს მაშინ მოახერხებ, როცა ვირი ხეზე ავა. ნუ თუ ღმერთმა მე ამდენი გაძლება და ჯანი მომცა, მოვესწრები ნეტავი მტხეს ვირი ხეზე. Our Lord, sir.